რეინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი პაატა ზაქარიაშვილი შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილე ერიკ რუბინს შეხვდა სახელმწიფო კანცელარიაში გაიმართა და მას ამერიკის ელჩი რიჩარდ ნორლანდიც საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ნიკოლოს ვაშატიძე ესწრებოდნენ შეხვედრაზე ჟენევის დისკუსიის დღის წესრიგი განიხილეს ზაქარიაშვილის განცხადებით ჟენევის ფორმატის ახალი რაუნდი ჩატარდება სადაც ახალი მთავრობა მონაწილეობას მიიღებს ერიკ რუბინის თქმით საუბარი შეეხო ქვეყნის სუვერენიტეტს და ამხრივ ამერიკას საქართველოს მხარდაჭერას უცხადებს სუმალე ჩატარდება ჟენევის ფორმატის ახალი რაუნდი, მორიგი რაუნდი, სადაც საქართველოს მთავრობა პირველად ახალი მთავრობა პირველად მიიღეს მონაწილეობას, თუმცა ჩვენც მნიშვნელოვანი იყო ჟენევის საქმეა დისკუსიების დღის წესრიგზე საუბარი, იმ თემის საუბარი, რაზეც იქნება იქ განხილული, მქონდა საქმეა გაკულტილად მოთელვა თუ რა როგორ იქნება ეს წესები განხილული, ჩვენც მნიშვნელოვანია დაგვდასწორებინა რომ ცალხრივა და ცალსახად მხარს უჭერთ ჟენევის ფორმას. გამოვხატეთ მტკიცე მხარდაჭერა ამერიკის შეერთებული შტატების სახელით საქართველოსადმი, მისი ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტისადმი. ასევე გამოვხატეთ მტკიცე მხარდაჭერა საქართველოს ძალისხმევასა, რომ გარკვეული ურთიერთობა დაამყაროს აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის მოსახლეობასთან და ასევე აღვუთქვით საქართველოს მხარდაჭერა, რაც კვლავ გაგრძელდება ჩვენი მხრიდან იმ ძალისხმევისა, რომელსაც საქართველოს მთავრობა აწარმოებს როგორც ჟენევაში, აქ და ვაშინგტონში. ჩვენ ველით, რომ მომავალში გაგრძელდება მჭიდრო თანამშრომლობა იმისთვის, რომ ჩვენი საერთო მიზნები იყოს მიღწეული.